Tagamoshebas ukve stumartan ertad ganvagrzobt ra proyektebs akhortsielebs demokratiuli chartulobis tsentri tsina sarchevno periodchi temaze sasaobrot tsentris khemtsvaneli Nino Gheorghadze shemogvertsdeba. Მოგესალმებით, ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის გორის ოფისის ხელმძღვანელი ნინო გიორგაძე. მოგესალმები, ნინო. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. Nino, დავიწყოთ იმით, რომ საარჩევნო დემოკრატიულ ცენტრს ყოველწლიურად აქვს სხვადასხვა პროექტები. Ამ შემთხვევაში 2021 წლის არჩევნებისთვის რა სიახლეებია? Didi mădlobă, kidev ertkhel moțoevistvis, mimesanovi tkvens msmenels, storad aghnishnet, Ana, rom chveni demokratiuli chartulobis tsentris goris ofisi aris gansakutrebulad datvirtuli da kidev upro aktualuri archevnobis periodchi, vgegmavt rogorc chven am periodchi ghonistziebebs, aseve tviton politikuri partiebi da politikuri subyektebistvis aris mishnelovani adgili demokratiuli chartulobis tsentrebis kselis qvela ofisi ative khalakshi da men shemdzia visaubro goris ofisze. Განსაკუთრებით ამ არჩევნების პერიოდში კიდე უფრო მეტად გამოვარჩევდი ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებს, როდესაც კიდე უფრო მეტად აქტუალური ხდება ადგილობრივ დონეზე შეხვედრები, კიდე უფრო მეტად აქტუალური ხდება პრობლემებზე საუბარი კანდიდატებთან და ასევე კანდიდატების არჩევნო პროგრამის პრეზენტაცია სხვადასხვა ჯგუფებთან და სხვადასხვა ადამიანებთან, მათ შორის ამომრჩევლამდე ამ პროგრამების მიწვდენა. Როგორც ვიცით, აღნიშნული პროექტი სამ ნაწილად არის დაყოფილი. Ამის შესახებაც რო გითხრათ, რას გულისხმობს ეს კანონი? Media centrul საქმიანობა დაყოფილი არის სამ ეტაპად, ეს არის არჩევნებამდე პერიოდი, როდესაც ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ბევრი შეხვედრა ჩავატაროთ სხვადასხვა სამიზნე აუდიტორიასთან კანდიდატების, რომ მაქსიმალურად გაზრებულ არჩევანი მიიღოს ამომრჩეველმა. Მეორე ეტაპი არის უშუალოდ არჩევნების დღეს media centrul მოწყობა ცენტრში, ამ დროს ცენტრი მუშაობს დაახლოებით იგივე რეჟიმში როგორც საარჩევნო უბნები, იღება ძალიან ადრე გამთენიისას და იხურება ძალიან გვიან, მაშინ როდესაც იხურება უბნები ან კიდევ უფრო ჭირდება ცენტრი დამკვირვებლებს ან საარჩევნო სუბიექტებს. Იქ თავს იყრის როგორც მედია საშუალებები, ასევე თავს იყრის საარჩევნო სუბიექტები, მართავენ ისინი ბრიფინგებს და ასევე იქ არის ხოლმე ძალიან ხშირად მოწყობილი ცხელი ხაზი, რომელსაც ადმინისტრებას უწევს რომელიმე სადამკვირვებლო organizația და ჩვენი ცენტრი დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი ხდება პირველ წყარო ნებისმიერი დარღვევის შესახებ ინფორმაცია შემოდის ამ ცხელი ხაზის მეშვეობით ჩვენს ოფისში ან სხვა მნიშვნელოვანი ინფორმაცია ძალიან ოპერატიულად თავს იყრის ხოლმე ჩვენთან. Და მესამე ეტაპი ეს არის არჩევნების შემდგომი პერიოდი, როდესაც ძირითადად ვგეგმავთ შეხვედრა, სადაც ვაჯამებთ არჩევნების შედეგებს. Იმ შემთხვევაში თუ მეორე ტური არ დაინიშნა, მეორე ტურის შემთხვევაში ისევ გადავდივართ იმ რეჟიმზე, რომ მეორე ტურში გასული კანდიდატები ან პარტიები ჩართულები არიან ისევ სხვადასხვა შეხვედრები, შეიძლება ეს გაიმართოს დებატები, დავაორგანიზოთ სხვადასხვა შინაარსობრივ და თემატური შეხვედრები და შემდეგ ბოლო ეტაპი არის ისევ როგორც აღნიშნე არჩევნების შედეგების შეჯამება, სადაც მონაწილეობას იღებს როგორც არჩევნებში მონაწილე პოლიტიკური პარტიები და საარჩევნო სუბიექტები და ასევე სადამკვირვებლო მისიები და ის ორგანიზაციები, რომლებიც ჩართულები იყვნენ ამ საარჩევნო პროცესში რაიმე ფორმით. Როგორც ვიცით, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრმა უკვე უმასპინძლა ერთ-ერთ გორისმერობის კანდიდატსაც. Ამ შეხვედრასთან დაკავშირებით რო გვესაუბრო, ვის შეხვდა და რამდენად მნიშვნელოვანი იყო აღნიშნული შეხვედრა? Ჩვენთან უკვე დავიწყოთ აქტიურად მედია ცენტრმა დაიწყო აქტიურად მუშაობა და შეხვედრების არჩევნო თემაზე. Სწორედ ასეთი შეხვედრა ორი დღის წინ იყო პირველი, როდესაც სახელმწიფო პარტიის კანდიდატმა, ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოსთვის კანდიდატმა ლადო ხინჩეგაშვილმა გამართა შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციასთან. Მინდა აქ აღვნიშნო, რომ ყოველთვის ხოლმე ჩვენი ეს საარჩევნო ჩვენი ცენტრი
mușcăm zodia de tertmetit zilean, mediile centrale, ucată mobilele bine, magram arce unde obișnuiți chartul obațcuieni centrii să le odată tertmetit zilis chemte, că da minte a vitratram, avutvis săhelis suplabă candidatii, tân comunicație săhelis suplabă candidatii, chartul obațcuieni centrii sfârșit să schiudre obișnui, vigive debate obișnui de așa chemte, dar își xume, n-am dulat camunăcălisi chemte, xume mi-ar rămâdeni me candidatii maxau să am perioadă scamalu pași, dar cu tătii zis perioadă, rodesat chiarto, trans mier organizat bolșe cuadrăpși, da minte camu parat als n-am dulat des camunăcălisi are, mi-ar sănătate suplabă candidat mare, tu mi-ai rămânat zile oba, tăvad camu tu ca survili rom chiarto, bota trans mier organizat bolșe cuadrăpși, da tu te nes da organizat da bolșe cuadrăpși. Da, este și pădrașet ca ce un sofistic, și apoi dar sunt avut organizație, ușor de mui sminemati, dacă ești nomad sa kmia nobas, ușor de mui niște olaj probleme, razeți mușau bine sa sunt avut organizație, rați mi-a cinit municipalității probleme, bad, da, tocarom maximalura dikneba, este probleme, bi cam ar trebui și am tot și ca toalisti nebuli. Icitro, are sunt avut organizație, bi mușau bine, da, se uita și organizația, bicioase municipalității, da, hostiele, nu am rău proiect, schade schomi marturile, bicioase, da, schade treba, socialul, imam să punem pe servicii, bicioase, mi-ți odeba, da, și le bait cu astro, amadamiane, mauket, țian, da, identificire, bulia, probleme, bicioase, da, mi-ți om, da, nu-mi nici nouă, nici pe trașetca. Asta văd dacă da, v-am atepdirom, dres, stori de fapt, am șapadit în mod diver, trans oficial se văd gai marta, partia sa cartolos tuis, an merobis candidat, is cote ale nișul și șapadra. Gendesu s-a numat când de fapt, s-a dat sa se ve sau bari, o olen problema ze da harveze, da țari, gendesu s-a peroși, dat s-a numat gina, candidat mata, visi hedu, am probleme, bis mă goare, bis. Da, acum, minde da, v-am atepdirom, ca și șapadrebi. Caim șeful trebuie să fie avazat cu el candidat, romelit să aris registrul de romelit scenții gris, a se vește avazat baic neba, visar că vlobat cu inietetă cu el romelit avazat cu el candidat debat eps, dacă ar fi neba tu și nici ai fi bine, rogurt să se home debat eps și ursam bob să hai suplebă gundis candidati, da, s-a lăsat mizezit, tau s-a ridat debat eps, am uitat alin ar fi neba tu, ce ar fi ba, imitam rom debat eps, drăz, alin nici nu lovania, el a criticul meu s-a zrebat ca ai ce spa suhi, dar fruc a gata natva chans candidat is da muki de buleba, hedua, da rogul politicis ca are va sapu de fesatu is candidat. Nino, am de hans clar zel de ba media centri, democratul chartulobis opiș. Media centrul m-am ușor vorbit cu tăi tu care am întâlnit mai brusc în activul de taitro. Samtul care da rău de ritm am început să pism organizez băși, chiar scuisliș epic situația. Acum da am atât eprom casul arceam nebze. Pactiul de online regim și vom ușa vedea oficii am niște lovan perioade și iga da câteli. Ats cuit aus regulația bism atrat dat sau dat zanien minimaluri rau de nu bism am șeful trebuie să am regulat că trebuie să am modelul metric în dați o media centru am activul de mușcău ba da este cast însă îi cam de să ne mai cunoaște biata strulte ba minimumul rupt obramte deșem de că ori rupt obrișem de concurie și mohte va bolu etapi ar cunoaște biata de grebișe jame ba da tu mai ore turi da inișna să ne mai ore turi arta strulte ba îi cam de că ba cunoaște media centru activul de și apă trebuie să organizezi pe cablul. Ca să gebuia, Nino, mă zlobă să-ți studiezi și mă puteai nevestui, să te dai gem și